შენ შეგიძლია გახდე თავბრუდამხვევი, საოცრად მიმზიდველი ენერგეტიკის, ქარიზმის და სექსუალურობის ქალი. და არა უბრალოდ შენ თავად გახდე, არამედ დაეხმარო სხვა ქალებსაც გახდნენ თვითმყოფადნი, თავდაჯერებულნი, მაღალი თვითშეფასების, საკუთარი თავის პატივისცემით გამსჭვალულნი, რათა შეძლონ ცხოვრებასთან წარმატებით, გამოწვევებთან გამკლავება. უდიდესი უდიდესი ფასდაკლება ევგენია ვანახტის, მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ტრენერი ქალურობის თემებთან დაკავშირებით, რომელიც მუშაობს ჩვენს აკადემიაში. მისი პროგრამა ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერი, უდიდესი ფასდაკლებით მხოლოდ შავი პარასკევის ფარგლებში. გამოიყენეს ფასდაკლება ხოლო სწავლას წლის განმავლობაში შენთვის ხელსაყრელ დროს, ხელსაყრელ ნაკადზე შეძლებ. არ გაუშვეს შანსი ხელიდან.